Carlos Eugen Urgeitar e Bisantar Ovo Komisi Samcumaris, Ulita Çizmetis Lis Kutmeti Maisis, Nomer Novirulli, Trop, Atasek Sazo Zahuti Tevili, Sevamisa, Talar Subdivisi, Subdivis Municipal Dendemiz Gaitsenem Sabuzoze, Ahari Municipal Dendemiz Çekniş Çesahe, Sagrebulo Somaze, Kansakrebulo Mizanşet Nolobi Sabuzoze. Müşavubiz Rus, Amito, Çö Dağantiset İsporveri, Ras Alsevili Evo, Asne Sabuzoze, Ayan Dadenile Biz Samarkakini Dasma Mivivet, Preambulaze, Sadas, Mitik Ebulia, Randenime, Dasabuteba, Nuar Saugaria, Tüyt Martulubiz Gantarabiz Müşavubaze, İm Reformeze Rasardeba, Ayam Sperbaşı, Dayım Alsevubaze, İm Nakovane Bebze, İm Harveze, Ratve Mivivet, Totma Ditsiliz, Lai teraz ir tvoji pozicija. Tvoji zikvat, pato Karlo, tvoji zik, tvoji hard. Frakcija, kartuli ოცნების ადგილას ფარსი. Tvoji hard, kart frakcija, frakcija kartuli ოცნების თავმჯდომარე. Და გეკითხებით, თქვენ ხარს უჭერთ, რომ ზუგდიც არ ხონდეს ქალაქის სტატუსი? Harsi, esas samar çıkmıyor kadar çıkmadıleba. Tonya, ben bir de bitir tonya uçuyorba zaga tartıdes. Ay, ama bir de burada da zaga. Kilo çat kolege ba, kalesh kilo çat esas samar çıkmadı bir de burada da çıkmadıleba. Romel tartışı mı zubdi sistoyu işte tonya kilo çat var diye ha zubdi de lobas razı esmen. Esas apeli de bitir çat. Ama arka zanda mı? Tonya apeli de ba, yukarı kala ki statüsü. Avar tüt da, avı çavar tüt zubdi de. Zubdi de lobas. Niki ben zaga. Niki ben zaga. Samotari თანამდებობის გამო, samotari თანამდებობის გამო, მიდი ხართ ამ სამარცხვინო გადაწყვეტილებას. Მე როგორც დღეს ერთ რიგით ზუგდიდელს, მაქვს იმის განცდა, რომ ჩემი არჩეული ადამიანები, ვისაც მე ხმა მივეცი, ვისაც მე ვანდე ჩემი ქალაქის მართვა, ხო? დღეს ის ადამიანები მე იმეც მისრულებენ. იმიტომ რომ ის ადამიანები მეუბნებიან, რომ ჩვენ ვართ მარიონეტები ვიღაცის ხელში. ძალიან ხო? თქვენ შევაწყობთ ოსმენს არ ვარ. არ შევაწყობას ნამდვილად არ გავარ. რომელი რა იყვნენ სუსის და კონკრეტულად გუბერნატორის შონია ზეწოლის ქვეშ, ისინი დაიბარეს რამოდენიმე დღის უკან და უთხრეს, რომ თوار გაიტანდნენ ამ საკითხს და არ დაუჭერდნენ ხარ საკრებულოზე, მათ ექნებოდათ სერიოზული პრობლემა. ზუგდიდისათვის ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნება დღეს ზუგდიც ართმევს განვითარების შესაძლებლობას. მე მოუწოდებ ყველა ზუგდიდელს, რომ დაესწრონ საკრებულოს იმ სხდომას, სადაც საკრებულომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხაროდ დღევანდელი კომისიის მუშაობას დადებითად ვერ შევაფასებთ, ვინაიდან არის სამთავრობო ორგანიზაციების აზრით, რომელიც ვესწრებოდით დღევანდელ განხილვას. პუნქტი, სადაც მითითებული იყო, რომ საკითხთან დაკავშირებით გამართულიყო კონსულტაციები, მიგვაჩნია, რომ ეს პუნქტი ვერ შეიძლება და არ შეიძლება იქნეს მიღებული, რადგანაც ამ თემასთან დაკავშირებით ფართომასშტაბიანი კონსულტაციები და ღია შეხვედრები არ ჩატარებულა და შესაბამისად არ არის მოსმენილი და არ არის არგუმენტირებულად მიღებული ის მოსაზრება, რომ მოსახლეობა მიიღო ამ შესახებ ინფორმაცია, ან არ სამთავრობო ორგანიზაციებთან გაიმართოს შესაბამისი კონსულტაცია. თვითმართველობის კოდექსი ამბობს ერთ რამეს, როდესაც ხდება მუნიციპალიტეტების დაყოფა ან გაერთიანება, აუცილებელია კონსულტაცია გაიმართოს ადგილობრივ მოსახლეობასთან. ჯერ ამ ტიპის კონსულტაცია მოსახლეობასთან არ გამართულა და როგორც პერიოდ ჩანს, არც აპირებენ ამ ტიპის კონსულტაციის გამართვას მოსახლეობასთან, რათა სწორედ მოსახლეობა არის ამორჩეულებიანი ის ადამიანები, ვინც ძალაუფლებას აძლევენ როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებებს და მათი აზრი, ადამიანთა მოქალაქეთა აზრი ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების დროს ძალიან აუცილებელია. კომისიას ჰქონდა თუ არა უფლება, რომ დაებრუნებინა ეს დოკუმენტი? რა თქმა უნდა, კომისიას ჰქონდა უფლება, რომ მას ეთქვა, რომ ეს არ არის უფასოვანი დოკუმენტი, იმიტომ რომ მასთან არ ერთვის მოსახლეობის და კონსულტაციის ამსახველი დოკუმენტი. კომისიას ასევე საკრებულოს აქვს ასე უფლება
სანამ საკრებულოს ხდომაზე იმშილებს ამ საკითხზე, გავიდეს მოსახლეობაში და მათ კითხოს, აქვთ თუ არა მათ სურვილი გაუფთეს თვითმართველი ქალაქის ზუგდიდი და მოხდეს თვითმართველი თემისა და თვითმართველი ქალაქის გაერთიანება. ეს კომისიამ განიხილა სამთავრობო კომისიის წერილი მუნიციპალიტეტების გაერთიანების საუბაზე. შესაბამისად ჩვენ მოქმედი რეგლამენტის საფუძველზე ჩავატარეთ ეს აუცილებელი პროცედურა, რაც მსგავს შემთხვევებში კომისია ატარებს, ანუ ეს პროცედურა ეხება სამართლებრივ საკითხს, შემოსული საკითხი რამდენად არის სრულყოფილი, დოკუმენტაცია სტანდარტული არის სრულყოფილი, სახე წარმოდგენილი, თუ რამე დოკუმენტი აკლია და შესაბამისად შემდეგ კომისიამ ჯელოს რამდენად არის აღნიშნული საკითხი მიზანშეწონილად მიზადებული საგრძნობ თავარ სომაზე განსახილველად. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომისიამ იმჯელა ის აუცილებელი დოკუმენტები, რაც კანონით არის გათვალისწინებული ერთვის აი ამ წერილს.